უშუალოდ მე გიბრუნებთ კითხვას. დაქნას ჩემნაირმა დედა. წინა წელი იყო. აი ყოვლად უმძიმესი ჩვენთვის. სკოლის მოსწავლეების და სტუდენტების გარდა სწავლის ონლაინ ფორმატი მათი ოჯახის წევრების დღის წესრიგსაც რადიკალურად ცვლის. ამ რეჟიმში ყოფნა მათ მინიმუმ 3 სასწავლო კვირა მოუწევთ. ახალი სასწავლო წელი მოსწავლეებისა და სტუდენტებისთვის სკოლების და უნივერსიტეტების მიღმა ონლაინ 15 სექტემბრიდან დაიწყება. მე მყავს 3 შვილი. აი წარმო როგორ წარმოგიდგენიათ 3 შვილს რჩენა ხო უნდა? მე თო სახში დავჭექი ვინ არჩენს ჩემს ოჯახს, ხო? თან უნდა კონდეს ყველა ცალკე ოთახი, ხო? იმიტომ რომ ერთ გაკვეთილები ერთს რო დასვა და მეორეს რო დასვა, ხო? ხო უნდა ორივე ცალ-ცალკე, ანუ სამი ოთახიც უნდა კონდეს, კომპიუტერიც უნდა კონდეს, საკვებიც უნდა კონდეს ბავშვისთვის, სახშიც უნდა იყოს და ხელფასიც უნდა კონდეს. აი ეს წარმოუდგენელია. გააზარმაცო ბავშვები, ახალგაზრდობა, მაგრამ ჯობია რომ საკლასო ოთახებში დაისმო სწავლას, მაგრამ ნუ რახან ეს ჯანმრთელობას ეხება ეს პრობლემა, ალბათ ესია საჭირო. ჯერ ისე რასასწავლიან, ახლა ონლაინ რასასწავლიან ეს ბავშვები ვერ გეტყვით. გამოჩნდება ცოტა ხანში, მე რა ისწავლა სკოლაში. თავრობის გადაწყვეტილებით ახალ ბრძანებას დაემორჩილებიან კერძო სკოლები და უნივერსიტეტებიც. განათლების მინისტრი დღეს ირწმუნებოდა, რომ ახალი სასწავლო წლის ფორმატი არა სისტემის მოუმზადებლობამ, არამედ მწვავე ეპიდვითარებამ განაპირობა. რა იქნება 4 ოქტომბრის შემდეგ? თავრობის განმარტებით ეს კვლავ პანდემიაზეა დამოკიდებული. როგორც გაირკვა, თავრობა ოქტომბრიდან სწავლების შერეული ტიპის ფორმატს განიხილავს. გვექნება დიფერენცირებული მიდგომა. ეს გულისხმობს შემდეგს, რომ იმ ქალაქში ან სოფელში, სადაც ინფიცირების მაჩვენებელი იქნება 4%-ზე ქვემოთ, იქ სწავლა განახლდება უკვე საკლასო ოთახებში და შესაბამისად აუდიტორიებში. თუ რომელიმე შობელი გადაწყვეტს, რომ მას ურჩევნია კვლავ დისტანციურ ფორმატში იყოს, ეს საშუალება შენარჩუნებული იქნება. სწავლის ილუზია. ასე უწოდებს სპეციალისტების ნაწილი სწავლის ონლაინ ფორმატს. განათლების ექსპერტები და ბავშვთა უფლებადამცველები შიშობენ, რომ მორიგი დისტანციური სასწავლო სემესტრი ბავშვების განვითარებისთვის შესაძლოა გამოუსწორებელი ზიანის მომდანი აღმოჩნდეს. მათი ნაწილი დარწმუნებულია, რომ ხელისუფლებას ამ ვითარების თავიდან აცილება შეეძლო ეპიდვითარების სწორად მართვით და განათლების სისტემის ადაპტაციით. ჩვენ გქონდა თვეები იმისათვის, რომ გვეზრუნა მოსწავლეების ინტერესებზე და არ გაგვეჭყლით ის ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ ხმა და არ შეუძლიათ საკუთარი საჭიროებებისთვის ადვოკატირება. ბავშვები უბრალოდ არიან დასტრესილები, განერვიულებულები, განიცდიან განათლების დეფიციტს, ზღვისპირეთშიც კარგად ნახე რა ხდებოდა, სხვაგანაც კარგად ნახე რა ხდებოდა, მთელი ზაფხულის და ივლის-აგვისტოს თვეების მანძილზე სრულად არ არის გასაკვირი ის რაოდენობის შემთხვევაში ჩვენავედით და ძალიან ადრე სხვადასხვა ეტაპზე იყო ბერკეტი იმისა, რომ შეგვეჩერებინა შემთხვევების გაორმაგება და გასამაგება. განსაკუთრებით არ ითვალისწინებენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისა და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვების ინტერესებს. 2020 წელს მოსახლეობის 38% საერთოდ არ ქონდა, არ გამოუყენებია მანამდე კომპიუტერი, 16% არ ქონდა ინტერნეტი, თუმცა სამწუხაროდ განათლების სამინისტრო ამ ყველაფერს არ შეისწავლის. იმის გამო, რომ სახელმწიფო დღეს ბავშვებისთვის მნიშვნელოვანი უფლებების დაცვას ვერ უზრუნველყოფს, პასუხის მგებლობას პოლიტიკური ოპონენტები თავრობას აკისრებენ. სიტუაცია შეიყვანეს ჩიხში და ახლა გვეუბნებიან, რომ ჩიხში ვართ და რა გავაკეთოთ, ხო? რა თქმა უნდა, ახლა მეც მეშინი ამ ვითარებაში ჩემი შვილის სკოლაში გაშვების, მაგრამ ვსვამ კითხვას, რა გააკეთა განათლების სექტორმა იმისთვის, მინისტრმა რა გააკეთა იმისთვის, რომ ამ თვეების განმავლობაში ეს დრო გამოიყენებინა სკოლების და საბავშვო ბაღების მოსამზადებლად. არც ერთი გონივრული ღონისძიება უკვე მერამდენე სემესტრია დისტანციურ სწავლებასთან მოგვიწევს შეჭიდება და წინასწარ ვიცით, რომ დისტანციური სწავლება საქართველოში სათანადო ხარისხით ვერ ხორციელდება. თავრობის გადაწყვეტილებით 4 ოქტომბრამდე დაკეტილია საჯარო და კერძო ბაღებიც.